კვარაცხელია მოვიქი ძმა. ჩეკო! ჩეკო პარიზში მივდივარ ძმა. თქვენ წამიყვანთ თუ ჩემი მოსკვიჩით წამოვიდე. ლამაზო! ოკინ, ოკინ, ოკინ. მოიცა? რაღაცა მუსიკა მესმის. მანეული. ან მე ვერ ვხედავ, მე ვარ ბრაქი. ვარდისფერი დაჩხეტილი ბრელოკი. მერე წავიდე სტადიონში, თვითონ არ გამოგიცერავს. გამოიცირე შენ. ე ბიჭო, გათიშე ადუღდა ჩაი. მოგესალმებით ძვირფასო გამომწერებო, ეს არის ჩემი გადაცემა 100 იმას გაახილვები, გაახუთები, როგორ გიკითხოთ, იმედია კარგად ხართ. მე საკაიფოდ ვარ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც გვიყურებთ, მიყვარხართ აქედან, ძალიან მიყვარხართ. ძალიან გაფასეთ, ძალიან დიდ პატივს გცემთ და ყველასთან მოვალ სახლში. დაგაფასეთ უფრო ახლოდან. ძალიან ბევრი კარგი ადამიანები ყოფილხართ თქვენ და ყველას გილოცავთ და მრავალს დაესწარით. ყველაფერ კაი დღეებს. ეხლა კი მინდა დავიწყო გადაცემა. წინა გადაცემაში განვიხილეთ, გაჩვენეთ ჩემი მწვანე მოსკვიჩი, იმედია მოგეცონათ. თუ ვინმეს კიდე სურვილი გაქვთ, რომ რაღაც ეგეთი განსხვავებულები გადავიღო ხოლმე, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში, რა მოგეცონებათ, როგორი კონტენტი მოგეცონებათ და მე აუცილებლად გავითვალისწინებ თქვენს თხოვნას და შევასრულებ. შეგისრულებთ ყველაფერს, როგორც შევძლებ ისე. ეხლა ისე ვერ გპირდებით, მაგრამ შევასრულებ, ნახოთ, როგორ შევასრულებ, მერე თქვენ გადაწყვიტეთ რა ისა ხო, რაც არის. ძვირფასო გამომწერებო, ჩემი გადაცემის სპონსორია ლობიანი. აი ეს ლობიანი, აი საკუთრები ლობიანი, მაგარი ლობიანი. ჭამე, ჭამე, ჭამე. აჰა, აი ხა გაფრინდი. მოკლედ ძვირფასებო, ეხლა ვინც მიყურებთ და გამოწერილი არ გყავართ, შეგიძლიათ ეგრევე დააწკაპო subscribe-ს, გამოიწერო ქანალი, დაალაიქო ვიდეო და გადააზიარო, გადმოაზიარო. ყველა საჩვენო, ვისაც ხელი მიგიცდება, ფეხი მიგიცდება, ხმა მიგიცდება. რაც მიგიცდება, ყველანაირად შეეცადე აი ეს ვიდეო აჩვენო. სიკეთე გადამდებია. მოკლედ ძვირფასო გამომწერებო, დღევანდელ გადაცემაში უნდა განვხუთოთ ქართული თემა. აი, ყველას მოგიცოდეთ, რომ ილაპარაკოთ ქართულად. მთავარი ქართულია. საქართველო ლამაზო, სხვა საქართველო სად არის? სად არის საქართველო? ლამაზო, სხვა საქართველო სად არის? აი ესეთი სიმღერით შემოგიერთით ძვირფასო გამომწერებო. მოდით ეხლა გითხრათ ორიოდე სიტყვა ამ ხუთების შესახებ. მოკლედ პირამიდას ხელმძღვანელობა ნახა ჩვენი გადაცემა, პირველი გადაცემა იმათმაც, როგორც ოკინ, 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 როგორც ოკინმა და აი ესეთი ხუთები გამოგვიგზავნეს. გითხრეს აბა გახსენით, ნახეთ როგორ მოგეცონებათო. მე მიყვარს სიმართლე. მე ტყუილს არაფერი არ ვლაპარაკობ. მე გეუბნებით რაც არის რეალურად სიმართლე. ნაღდი რაც არის. გინდა დაიჯერე, გინდა არა. ეგ შენი გადასაწყვეტია ძმა. მე რაღაცა კოშკი გახსნილი მაქვს, პირამიდაც გახსნილი მაქვს, მაგრამ აი უფრო მრავალფეროვანი ასორტიმენტი ალაგია ეხლა ჩემს მაგიდაზე და ყველა სათითაოდ დავხსნი და განახებთ რები დევს აი ამ ხუთებში. მოიცა? რაღაცა მუსიკა მესმის აქ. პირამიდები ის კიდევ ბავშვო მოდი გამოიგე პირამიდები ის ქართული დროს გამანდე პირამიდები. აი ესეთი მაგარი სიმღერები ისმის პირამიდიდან. ეხლა თუ გიგა მიქაბერი ამოვიდა ამაში, ვაფშე პირი დამრჩება ღია. მოკლედ ძვირფასო გამომწერებო, მე ვიყავი პირამიდების საცარმოში და ძალიან კარგი სიტუაცია დამხვდა. ყველაფერი წესრიგში დალაგებული, ლამაზად მუშაობენ, აი ესე დებენ ამ ხუთებში საჩუქრებს და აგზავნიან სხვადასხვა მარკეტებში ბავშვების გასახარებლად. მოდი ეხლა დავიწყოთ და გავხსნათ აი ეს პირამიდა. ქართული თემა. მე ყოველთვის მომწონს, როცა ქართულია ყველაფერი. აი ესე გოგო შიაღე, აი ესე აწერია, უნდა შეაღო. აი ეს დააჭირო და შეიღება. აი შეიღო. გამოვიღოთ აბა ვნახოთ. აი ბუშტი. აი ესეთი ბრელოკი ამოვიდა ნახეთ, სახვარელი ბრელოკი. აი სწორია და არასწორია. დამიღეჩავს სწორია, არასწორია დამიღეჩია. გაიგე შენა? ილაპარაკე ქართულად. და აი ეს კანფეტი ამოვიდა კიდე. აბა მოდი გავსინჯოთ და ვნახოთ. საკაიფო არომატები აქვს. სხვადასხვა ხილის კანფეტები ალაგია აქა. აი კიდე. ზალიკო სულაქავრის ნახატი აი ერთი. ეხლა გავხსნათ ბიჩის პირამიდა. აი ესე გახსნათ ბიჩის პირამიდა. ვინ არის ესა? თეიმურაზ პირველი ამოვიდა. მეფეებით რომ მანიპულირებს პირამიდა. ამაში პრობლემა არ არის. აი ესეც სათამაშო ამოვიდა. ღრუბელზეც ამოსქუფებული აქვს გუ. აი. და არის კიდე ბუშტი, ბუსქვერცხის ბუშტი და ლაფლაფი. მოკლედ ეხლა უნდა გავხსნათ გოგოს პირამიდა, დიდი პირამიდა. აბა, წავიდა. აი, ამოვიდა ისევ სწორია, არასწორია და მეფეები. აი ეს მე მაგრა მიყვარს. მე თავიდანვე აღვნიშნე, ეს მაგრა მიყვარს. აი ესენი უნდა დააქრა მაცივარზე. მაცივარზე განსაკუთრებით საქართველოს კუთხეები არის ესა. ქვემო ქართლი ამომივიდა. მარნეული, რუსთავი, გარდაბანი, ბოლნისი, ჩემ მხარე ამოვიდა. აი თბილისის ქვემო ქართლში შედის. ბავშვო, აი ბავშვო, თბილისთან ახლოს არის ქვემო ქართლი. დაიმახსოვრე ესა. და ამოვიდა აი ესეთი სათამაშო. ფოტოაპარატია მე მგონი, ფოტოაპარატი. გაიღიმეთ ხალხო. აჰა, აჰა. ნახე შუკიცა აქ. ე რა მაგარი. ვა, შეხედე, უყურე ბიჭო. აი ჩანს აქა. ჰოპ, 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 ჰოპ. ვა, ვა, მაგარია, ძალიან მაგარია, ნახე. მაგარი საკაიფო რამეა. აი ეს მე მინდა. მაგრამ ეს რო გოგოსია. ეხლა კი უნდა გავხსნათ ბიჭის ხუთი. მოდი ბიჭო აქა. აბა რა მოდიხარ ბიჭის ხუთებში. აბა მოდი, აბა მოდი, აბა მოდი. ვა. ვა, ეს რა არის? რობოტია რაღაცა. აი, რობოტი. სამი ცალი ბურთი ამოვიდა კიდე. აი, სამი ცალი ბურთი. აი, არ გავ აი, ჩაიდო, ჩაიდო. აი, ფეხსაცმელები ეხსდება. გაიხადე ფეხსაცმელი. ფეხები დაასვენე. აი, ესე უნდა მიაწე. ვა, რა მაგარია იცრის. მოდი ეხლა გავხსნათ ბუსკვერცხები. ბუსკვერცხი გაიხსნა. აჰა, სათამაშო ამოვიდა, კონფეტი ამოვიდა, ლაფლაფი და აი ესენი ამოვიდა კიდე ობობა. ობობის სტიკერი. ნახე ეს როგორი რაღაცა იცი? აი ნახე, აი ეს მოხვა. აი ესეთი გოგო არის, აი ესეთი გოგოა. აი ეს კიდე არის ისა დასადგომი. აი იმას აი ეს გახსნი. ძალიან მაგრად არის აი შეფუთული. ბრაქი გამოდგა მგონი ვერ ვაცმევ. ან მე ვერ ვხედავ, მე ვარ ბრაქი. აი ესეთი გოგო ამოვიდა, აი ლახტიანი გოგო. ლახტი უჭირავს და თამაშობს. მოდით ეხლა გავხსნათ ბიჭის ბუსკვერცხი. გაიხსენი, აბა. აჰა, გაიხსნა. აი, გაიხსნა. ბიჭის მაგარი სათამაშო ამოვიდა. ძაღლი არის აქ, ჰა? ძაღლი ქათაობს მანქანაზე. მოტორჩიკია აქ ამას, არა აქვს მოტორჩიკი. აი, ქონია მოტორჩიკი. ეხლა კი გადავიდეთ შედარებით ცოტა იაფასიან კვერცხზე. ეს არის ქექე, გოგო. აჰა, ქექე. და რამდენიც გინდა ქექე. აი, ნელ-ნელა ვისწავლე უკვე როგორ უნდა გაიხსნას. სტიკერი, ლავლავი, კონფეტი ლავლავი და აი ესეთი ფუმფულა სათამაშო ბრელოკი, ვარდისფერი დაჩხეტილი ბრელოკი. და მოდით ეხლა ვნახოთ ქექე, ბიჭის ქექე. ჰეი ბიჭო. აჰა, ქექე. მოდი აბა გავქექოთ ეხლა. აბა, ქექოთ, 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 ქექოთ. ე რა საინტერესოა, ნახე კვერცხში ამოვიდა კვერცხი. აი გაიხსნა. ამოვიდა რაღაცა დელფინი. ხო, ხმა ქონია, ხედა შენა. ხო, რა მაგარია ნახე. ეხლა დადგა დრო რომ გავხსნათ კოშკები. კოშკებზე მინდა გითხრათ ერთი ინფორმაცია ძვირფასებო, თამაშდება საგზური პარიზში. პარიზში შეგიძლიათ გაემგზავროთ ხვიჩა კვარაცხელიას თამაშზე. ეხლა მე იმითო მიხარია რომ ესენი მოლოს იმითო შემოვინახე რომ მაგრამ მიხარია აი ამ ხუთების გახსნა. იქნება მე მოვიგო კვარაცხელიას ბილეთები და წავიდე პარიზში და ეიფელის კოშკთან გადავიღო ფოტოები. მერე წავიდე სტადიონში და ვუხურო კვარაცხელიას გოლებს. ეხლა ვხსნი ბიჭის პატარა კოშკს. აი, პატარა კოშკი იხსნება. ვა, რამხელა მანქანა. ვა, ეს რანაირი მანქანა? აბა უხურე. ბიჭო, ტრანსფორმერი მანქანა. ტრანსფორმერი მანქანა ამოვიდა, რომელსაც მოტორჩიკი აქვს. ვა, რა მაგარია. აი, ბილეთიო. ბილეთი აფხაზეთში. ვა, დასქანერო. მაგრამ მე როგორ დავასქანერო ისა მაქვს? ზეთრი მაქვს. ბიჭო, გაი ტელეფონი გაქვს შენა? მოდი აბა. აი, როგორ დავასქანერო? აბა ვნახოთ რა არის. მოკლედ ძვირფასო გამოცერებო, ამას დასქანერებ, მულტფილმები გაიჩიტება და უნდა უყურო ბოლომდე. აი ახლა მოდით გავხსნათ გოგოს კოშკი, პატარა კოშკი. ესე იგი, იხსნება აი ესე, აი ესე. ბილეთი არის შიდა ქართლში. აი ეს სათამაშო. აი ესეთი ძალიან სახვარელი სათამაშო ამოვიდა. აცი თავი გოგო. აჰა, აი. ძვირფასო გამომცემებო, ჩემი გადაცემის სპონსორია ჯისო ავტო გრუპი. დაარექე ამ ნომერზე თუ ფილადელფიაში ხარ და მანქანა გაგიფუჭდა. მოკლედ, მაგარი წიგნი, ელექტრონული წიგნი, Python-ი, HTML-ი, JS-ი, Cyber Security. ნუ რაც არის, Cyber Security. იხიდე წიგნები და IT-შნიკი გახდი. შეგიძლია პრომო კოდით იხიდო, 100 მას პრომო კოდით და ფასდაკლება გექნება. მოკლედ ძვირფასო გამომწერებო, დიდებო პატარებო, აი ეს კოშკები დარჩა. აი ესეთი დიდი კოშკები. და რატო დავიტოვე მე ეს კოშკები ბოლოში? იმიტომ რომ ეს კოშკი არის მომგებიანი. ამ კოშკში თამაშდება საგზური პარიზში. კვარაცხელიას თამაშზე. გოგოს ხუთი გახსნათ. გახსნით დიდი კოშკი გაიხსნა. აი ე კაია. აი ეს ქაღალდი ამოვიდა, აი ეს ამოვიდა. სწორი არასწორია, ლავლავი უფრო დიდი ამოვიდა. ლავლავზე მინდა გითხრათ ორი სიტყვა. ქართული თემა საქართველოში მზადდება. მე ვიყავი ამათ საწარმოში და სპეციალურად შევამოწმე როგორ მზადდება და როგორი კანფეტია. ბავშვს უნდა აჭამოთ თუ არ უნდა აჭამოთ. მოკლედ მე გამოვარკვიე ლაბორატორიის დასკვნაში ეწერა, რომ ამაში ცუდი არაფერი არ არის. თამამად შეგიძლიათ თქვენ შვილებს აჭამოთ. არაფერი არ მოუვათ. ხო, აი სათამაშოა ნახე, აი. რა პრინციპი სათამაშო არ არის ესა. აი ჩანთა არის. უი, აქ ნახე კიდე რაღაცა დევს, აი ესა. გასაკეთებელი აქვს აი ამას, აი ეს გავკეთებ, აი და აი ესეთი ჩანთა გამოვიდა. და ეხლა ყველაზე მთავარი მნიშვნელოვანი. აი, კვარაცხელია, აცერია. ეხლა ეს უნდა გადაფხიქო და ნახო რა ამოგივიდა. გადაფხიქო და ვნახოთ. გადაფხიქე და რაღაცა ეს რა არის? მოვიგე ძმა. კვარაცხელია მოვიგე ძმა. ბილეთები მოვიგე პარიზში მივდივარ ძმა. ჭეკო! ჭეკო პარიზში მივდივარ ძმა. კვარაცხელია მოვიგე ძმა. ვარა ვქნა ძმა. ეხლა როგორ უნდა მოვიქცე ძმა? რა უნდა გავაკეთო ძმა? აი ძმა, ალო ძმა. აი ეს კოშკი იყიდე, გადაფხიქე და კვარაცხელია მოვიგე ძმა. აი ეხლა ვინ წამიყვანს მე პარიზში? თქვენ წამიყვანთ თუ ჩემი მოსკვიჩით წამოვიდე? მაგარი გახარებული ვარ ეხლა. მაგ კვარაცხელიას ხო ძმა, ხო. რა ვქნა? რა თამაშ წესები? თამაშ წესები წაიკითხო? მოიცა ეხლა რა გამოდის მე კვარაცხელიას ბილეთი ვერ მოვიგე? აბა ვინ მოიგო ძმა? აქ აი წავიკითხავ, აბა წავიკითხავ. ვერ მოვიგე. წავიკითხევ, აბა წავიკითხოთ ეხლა რა წერია აქა. თურმე რაში ყოფილა აქ? შიაგროვე კვარაცხელია, როგორც არის მითითებული ლოგოში. მე მეგონა რომ მოვიგე, მაგრამ თურმე არ მომიგი. მაგრამ ისე გაიქნებოდა ეხლა კვარაცხელიას თამაშზე წასვლა და პარიზში ეიფელის კოშკებთან ფოტოების გადაღება. მოკლედ ვხსნით ბიჭის კოშკს. სანამ აი ამას გავხსნით, გადაფხიქავთ, მანამდე მოდი ვნახოთ რეები ამოვიდა. აი ესა კახეთი ამოვიდა, რამხელა სათამაშო ამოვიდა ის. აი ეს დასადგამი, აი ეს არის თანი და აი ეს არის თავი. სხვათა შორის აი ამ სათამაშოებსაც ლაბორატორიაში არის გავლილი. ეს სათამაშოები ბავშვებისთვის მავანი არ არის. ნუ ყოველ შემთხვევაში აი ესე მითხრეს მე. აი ესე დაამაგრებ, გრძელთმიანი ფლაშიანი კაცი ამოვიდა. აბა ვნახოთ მოვიგეთ თუ არა კვარაცხელიას ბილეთი. მოკლედ ძვირფასო გამომწერებო, თუ მე შევაგროვებ ზუსტად აი ამ ფერებში კვარაცხელიას, მე მოვიგებ პარიზში ბილეთს კვარაცხელიას თამაშზე. და ჩემ ფრანჭია ბათკანთან ერთად წავალ გავეგზავნები. მოკლედ ძვირფასო გამომწერებო, ჩვენ გარვიხილეთ ქართული თემა და აი ესეთი სათამაშოები ამოვიდა. ეხლა კი უნდა დაგემშვიდობოთ კეთილი სურვილებით და მადლობა მინდა გითხრათ, რომ გამოწერილი გაქვთ არხი. ვისაც არ გაქვთ გამოიწერეთ, ნუ გაელოდებით. თვითონ არ გამოგიწერავს. გამოიწერე შენ. კარგად იყავით. მორჩა ძმა. ხო, რამდენი კონფეტები დამრჩა. ნახეთ, რამდენი კონფეტი მაქვს. აი პატარას ჯეკოს წაუღებ. გინდა ლავლავი ბიჭო, ე? აი ლავლავი. არ გინდა? მაშ მივიდა. ნახე რამდენია. აი 1 2 3 კვირა მეყოფა აი ესა. ვსიო, მოხსენი ხა მიკროფონი, მიდი წავედით. თუ გინდა ცოტა სათამაშოებს გაგათანთ. ჰეი! ჰაი ჰა. ვსიო, წავედით.